ბათუმის საკონსტიტუციო სასამართლომ საიასა და ფიზიკური პირის ლევან იზორიას სარჩელი წარმოებაში მიიღო სარჩელი პოლიციის შესახებ კანონის მე-9 მუხლს ეხებოდა, რომლის თანახმადაც პოლიციელს გონივრული ეჭვის საფუძველზე პირის შეჩერება და მისთვის თავისუფლების შეზღუდვა შეუძლია. ოსარჩელითა განცხადებით, კანონი კონსტიტუციის მე-18 მუხლს ეწინააღმდეგება, რომელიც ადამიანის გადაადგილების შეზღუდვას ეხება. დღეს საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო წარმოებაში საქმე და ჩვენი სარჩელი და ეს იმას ნიშნავს, რომ ახლო მომავალში უნდა ველოდოთ სასამართლოსგან არსებით განხილვას იმასთან დაკავშირებით, არის თუ არა კონსტიტუციური მე-9 პრიმა მუხლის პოლიციის შესახებ კანონზე საუბარი, პირველი და მეორე პუნქტი, რასაც ჩვენ ვასაჩივრებთ. კერძოდ პირველ პუნქტში წერია, რომ პოლიციელს გონივრული ეჭვის საფუძველზე შეუძლია შეაჩეროს პირი, ხოლო მეორე პუნქტში წერია, რომ ასევე ამ ეჭვის საფუძველზე შეუძლია გონივრული ვადით ყავდეს თავისუფლება შეზღუდული პირი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ორი პუნქტი მე-9 პრიმა მუხლისა ეწინააღმდეგება კონსტიტუციის მე-18 მუხლს, კერძოდ თავისუფალი გადაადგილების უფლებას და სამწუხარო შედეგები, რაც აი ამ თვითნებობის შედეგად დგება, ჩვენ ვნახეთ სულ რაღაც ერთი კვირის წინ, როდესაც ყოველგვარი სტატუსის გარეშე ბატონი ქიმერიძე ყავდათ ხაშურის პოლიციის სამმართველოში მიყვანილი, თუმცა ტრაგიკული შედეგი დადგა აი ამ შემთხვევაში, აი ამ ეგრეთ წოდებული გონივრული ეჭვის საფუძველზე, ყველამ ვიცით თომა საზოგადოება.